მისი კონცერტი, სოლო კონცერტი, ყოველთვის განსაკუთრებული მოვლენაა თბილისსა თუ მსოფლიოს ნებისმიერ ქალაქში, ბილეთს ვერიშოვით ვერცად. ის არასდროს მეორდება და სწორედ ამიტომ მაყურებელს და მის თაყვანისმცემელს ახსოვს ყველა მისი კონცერტი, რაც კი მას ჰქონია მის კარიერაში. მღერის ხარი მღერის ხნარი და სიჩუმეც ჩემ ჩურჩულე ის მადლობა გენიცი. ის რაც ჩვენ ახლა გავაკეთეთ, ამას ქვია შემოგეჭერით, იმიტომ რომ ვიცი რომ გეგმავდით აი ესე წყნარად, სულ რამდენიმე ადამიანთან ერთად, ესე იყო, ხო? არ დამცავდა რა ქნა. იმიტომ კი არა რომ საერთოდ ეს დღე არ მიყვარს. რატომ ბავშვიდან არ მიყვარდა? ბავშვობა რას ნიშნავს? უკვე იმ დროს აი 20 წლიდან თქვა, მაგრამ დედა ჩემი მყავდა ისეთი ადამიანი, რომელიც ამას როგორ გამოტოვებდა ამ ჩემ დაბადებისას, ამიტომ შემაჩვია მე რომ ჩემს გარეშე ხდებოდა ყველაზე სხვადასხვა დღესაც, აი ჩემს გარეშე მოხდა ეს ყველაფერი. მე ჩემი შვილებთან ერთად, შვილიშვილი, შვილთაშვილი, ყველანი ნათესაები ძალიან გოგოები ჩემი და ორი ჩემი ახალგაზრდა ჭალებში მეგობრები, ძალიან აი ეს იცით, აი ესენი მინდოდა რომ აი დამჯდარიყავთ, მაგრამ იმდენი მეგობრები ვიყავს და იმდენი, თუმცა ჩემდა სამწუხაროდ ბევრი დამაკლდა. ჩემი გოგოები, ჩემი ახლობელი ადამიანები ისეთი გულის დაწყვეტა მაქვს, რომ აღარ არიან ჩემს გვერდით, მაგრამ შემივსეს, მივსებენ. რაღაცა პერიოდი არის ცხოვრებაში, რომ გაჩდება რაღაცა ისეთი ადამიანი, რომელიც შენ გავსებს, მაგრამ ის სხვა არის, ხო მართალია? მეგობრები ბავშვობიდან მომდიხარი. ბევრი რამ არის თქვენთან კავშირში, თქვენს ფენომენთან კავშირში. რაც ქმნის ეს ერთობლიობა ნანი ბრეგვაძეს. მე მინდა ძალიან რთულია მესმის საკუთარ ხმაზე, ტემბრზე საუბარი. მაგრამ აი როგორ ფიქრობ, რამ შექმნა ის, რაც არის მთელი საქართველოსთვის და არა მარტო მთელი საქართველოსთვის ნანი ბრეგვაძე? აი რამ შექმნა? ისეთი კითხვას მაძლევთ, რომ წარმოდგენა რა მაგრ რა ხდება ჩემს ირგვლივ. ალბათ სწორი ცხოვრება. სწორად მივდივარ, ხვდები რა არის კარგი, რა არის ცუდი, თუმცა ახალგაზრდა რო ხარ, ბევრი შეცნობები გაქვს, მაგრამ გვერდზე უნდა გყავდეს ის ადამიანი, რომელიც შენ მიგითითებს, შენ საქციელებზე. ეს იყო რასაკვირველი ჩემი მშობლები, დედა ჩემი და მამა ჩემი. თქვენ ასე მგონია ძალიან თვითდისციპლინირებული ადამიანი. ძალიან, მაიც ჩამოყალიბდი უფრო. ესე ბავშვობაში კი არ ვიქნებოდი ესე, მაგრამ ამას მაჩვევდა ისევ სახში შენი მშობლები როგორ ცხოვრობენ, ძალიან ჩამოყალიბებული, ძალიან დისციპლინირებული ოჯახი იყო. მაგრამ ალბათ სცენაც, სცენამაც გამოგიმუშავა. ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს, მაგალითად შემეძლო და მე არ წარსულიყავი, მეზარებოდა, იმიტომ რომ არ მიყვარდა. მე შედაც მღეროდი ეს სცენა და ის მანდა მეც კი არ მიყვარდა. ერთ სული მქონდა სახში, როდესაც მოვიდოდი და ჩემი სტუმრები და ჩემი მეგობრები, აი იქ იყო ჩემი გამოსვლები. ეს იყო ჩემი სცენა, ჩემი მეგობრები. აი თქვენს ოცნებებში, თქვენ თქვენი თავი წარმოგიდგინეთ სწორედ ასე, ოჯახის წრეში, აი ეს სიმღერა. სულ მღეროდი ჩემ მეგობრებთან. და ეს თავისთავად, ალბათ ღმერთმა ისე ისურვა და მე ჯერა ზეციური რაღაცების მომენტების, რომელიც შენ გაძლევს სწორ გზას. მე ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, მაინტერესებს ქუჩაში იმავალი ადამიანის, რომელიც ჩაგილვის და არ შეგაგინებს და გეტყვის როგორ მიყარხარ. ეს ძალიან დიდი ფაქტორია ჩემს ცხოვრებაში. სოლო კონცერტებს თუ გავიხსენებ, მე ასე მგონია რომ არ მეორდება. რეპერტუარი რასაკვირველია ძირითადად რჩება, მაგრამ სულ ეძებთ ახალ ფორმას. ეს ასეა? აუცილებელია ეს. აბა თუ დაიშტამპე ვინ მოვა შენთან, მაგრამ ეს რასაკვირველია, ვინც გუნდი რაც არის ჩემს ირგვლივ, ისინი ძალიან ბევრს მუშაობენ. ის სიმღერები
ნაჟღერდეს ახლებურად და მეც არ დავიშტამპე, იმიტომ რომ მართალი გითხრა, სულ ერთი იგივე მიხდება, რომ თქვა, მე ჩემ სიმღერა არასდროს არ მომწონები, არ ვიყავი შეყვარებული და რა გადასარი მომღერ. არც ახლა ვიტყვი ამას, მაგრამ დღევანდელ დღეზე შეიძლება ისეთი ხმით, ახალგაზრული ხმა აღარ არსებობს, მაგრამ სიღრმე მოვიდა, შინარსი აქ უფრო იმას, რასაც მე მღერი. მე შემიძლია ის მაღალი ნოტაც არ ვიღო, მაგრამ მე ისე მოგაწოდო, შე ის უფრო მოგეწოდო. Махрам рами воротебо Судо раб могивида Кудо раке моротебо ექსპერიმენტებსაც არ არიდებით, მაგალითად არ ვერი, მე ისე მიყვარს ექსპერიმენტები. მე ძალიან მიყვარს ახალგაზრდები, მე პატივს ვცემ მათ, იმიტომ რომ მათთან მოდის ძალიან ახალი რაღაცა, სხივი კი არა, ენერგეტიკა. რაღაცა და ნო, რას ლაპარაკობთ, ის არის გენიოსი, გენიალური ბიჭი იყო საერთოდ და გარდა იმისა, რომ ისინი არიან კარგი შემომქმედი ადამიანები, პიროვნებებიც მინდა რომ მომეწონოს და აი როგორც ჩარგვია. დანაპირებს მიატოვებს სხვა ისტორიას დარჩება, ჩვენი შეხება ისტორიას დარჩება. ნიხმა ისტორიას დარჩება ის არის ძიმე ხა ვისთანაც თქვენ ასეთ ექსპერიმენტზე ფიქრია თორე როგორ არ არის ნამდვილად არიან როგორ შეიძლება ღმერთმა დაიფაროს რომ არ იყოს გოგოებში ახალგაზრდებში ბიჭებში და გოგოებში ნამდვილად არის ჩვენი ქვეყანა ხო მუსიკის ქვეყანა სიმღერის ქვეყანა ამასინათ იუბილეზე სუხიშვილების კონცერტზე აი მაშინ მივხვდი რომ არა ჩვენ ვერავი ვერ მოგვერება იმიტომ რომ ისეთი დიდი წარმატება კი არ წარმატება რუსეთშია. ოხ, ოხ, რა დიდი ნიჭი იყო იქ, რა სიტყვა, რა დიდი ხელოვნება. არაჩვეულებრივი იყო. სუბტიროდი, თელი დარბაზი ტიროდა. აი ეს არის ხელოვნება, რომელიც ჩვენ ჟუანტელს გადაგივლის და გათილებს. იგივე ხდება თქვენს კონცერტზე, ბოლო კონცერტზე, რომელსაც უყურებთ. მე ბოლო კონცერტზე მე ჩემით მაპატიოს ყველა გულიანად იყო ყველანი ჩემს მართა. მე არ ვიყავი კარგად და ამიტომ ჩემი ნამღერი და ჩემი გამოსვლა არ მომწონს მე. ძალიან თვითკრიტიკული. და ჩემი შვილების მაპატიეთ რომ ვიტყვი ისინი რომ საკვირველი ახალგაზრდები არიან და უკეთესი იყო და ამის გამო უფრო ვამბობ რომ კარგი კონცერტი იყო ალბათ თქო. შემოდგომი სწავილებს დიდებასთან მივიდა. მე ძალიან მომეწონა. დიდი მადლობა თქვენ თუ მოგწონთ. თავარია თქვენ მოგწონთ, თორე მე რომ შემეკითხო დაразბოსები არ მომწონს. ამიტომ ექსპერიმენტზე საუბრობდით, აი ყო თქვენი სტუმრები, მე ძალიან მალე გაგიშვებთ იქ უკვე სიმღერა შვიდ კაცა, სპეციალურ ქალბატონ ანისტის ჩამოვიდა. დებით მათ შორის ტანსაცმელში მე აღნიშნე რომ წითელი კაბა მაშინ როდესაც სცენაზე მხოლოდ მუქი ეცოთ ამ კონცერტზე ყვითელი ეხლა ვფიქრობ პიაცაზე რომ კონცერტი იქნება რა ფერი იქნება ისე სხვა დაჟეს მეც ვფიქრობ ამაზე აი რა უნდა ჩავიცვა რა გავაკეთო წითელის გამეორება არ მინდა ეს ყვითელი კაბა რომელსაც რაღაცა აკლდა ეხლა გავასწორე უფრო და უფრო უკეთეს იმიტომ რომ მე ეხლა ვიყავი იორმალაში დაპატიჟებული ისე რომ ლაიმა ვაიკულეს რა ჩამოვედი ერთი სული მქონდა ეს ჩემი კაბა ყვითელი მე თვალი არ მატყუებს შეიძლება მოვტყუდი პირველს არა თხოვე ინგო როყვას რომელმაც მე გამიკეთა ჩაისენ და ძალიან კარგი და მე მგონია დიდი შტაბიღებაც მოახდინა იქ დიდი ის არის ჩემს წინაშე მოვალეობის გზნობა რომ რა ვქნა ყველა იცის აბა რა შეიცვამს და სხვათა შორის მე კი არა ძალიან ბევრ გოგოებს ახლა ახალგაზრდებს ძალიან კარგად აცვიათ და კარგად იცო იმიტომ რომ მოვიდა ის
დრო, ჩემ დროს ესე არ იყო. დიახ. ფანტაზიორობდი და ყველა. ეს არის თქვენი იდეები, თქვენი უფრო მეტად ჩემი, მაგრამ მე ვამბობ, მაგრამ არასოდეს არ ყოფილა ესე, რომ მარტო ჩემი გემოვნებით გამოსულიყავ. მე მყავს ადამიანები, მეგობრები, გოგოები ჩემი, რომლისაც ჯერა. ქალბატონ ნანი, მომავალ წელს უკვე გადაწყდა, რომ ეს იქნება იუბილე. მე როდესაც ამ გადაცემას წერდი, მე ვთქვი, რომ ხო, 79 წლის გახდა და მე მგონია, რომ ეს აუცილებლად უნდა ითქვას, იმიტომ რომ როდესაც მაგალითად ჩვენ ვუყურებთ სიტყვაზე ფოტოებს სოფი ლორენის, აი ძველი ცნობილი მსახიობის, ჩვენ ყავს თქვენი სახით ეს. და მილიონჯერ დასმული კითხვა, მეათასეჯერ, არ ვიცი მერამდენეჯერ. რა არის ეს საიდუმლო, რომელიც აი ინახავს აი ამ სტილს? იცით რა? რას თქვენ გაქვს? არავის ბრალი არ არის, ეს არის ბუნებრივის. მე მაგალითად როდესაც გავდიოდი დისერტაციაზე მოსკოვში, რომ ბინა უნდა მიმეღო, მაჩუკა, ეს ახლა კი არა, 8 წლის წინათ, 10 წლის წინათ. მითხეს, რომ ბიოლოგიურად ძალიან ახალგაზრდა უჯრედები მაქვს თურმე. ანუ გენეტიკა. გენეტიკა, ალბათ, რა ვიცი, მე საიდან მოდის. აი, რაღაცა არის ვარჯიშით. ისე მეზარება ვარჯიში, მინდა. არასდროს არ გევარჯიში. არა, მე იოგებით ვარჯიშობდი და ეხლაც თუ არის საჭირო ვარჯიშობ, მაგრამ ეხლა წელის ტივილი და აბა რა ეხლა მეტინოს გეცამდენი წლის ვარ. პრინციპში ვარ ჯამრთელი ადამიანი. არწნევები არ მაწუხებს. არ სვამ და არ ვეწევ, შეიძლება ამას აქ მნიშვნელობა და უმეტესად ვისვენები ცოდეთ. მე არა მაქვს დატვირთვა ოჩახის. ჩემი დატვირთვა არის ჩემი გასტროლები. თქვენ სიკვდილი ბევრი საყვარელი ადამიანი არის ურმადგანზე მინდა შევაჩერო ყოველდღე, იმიტომ რომ თქვენ სამი სულ ერთად ჩანხართ. ეკა, ყველაზე დიდი დამსახურება ნანისი არის. რა თქმა უნდა, გემოვნება. და მეორე ის, რომ ზუსტად აი ამ დროში ჯდება, ესე მგონი, არ ვიცი შეიძლება ხომ მე შვილი ვარ და ხრთულია ამას აღარ, მაგრამ დროში არჩება იქით. რაც ახალგაზრდებს ზოგიერთ ჩემი აი ჩემი დროის საწე მარტება და რა რომ რაღაცა ამ დროს ვერ მიყვები. ეს მათი ეს არის, მაგრამ არის აი გამორჩეულობა, იმიტომ არის და დროში რო არჩება, ნუ ალბათ ეს. დასამახსოვრებელი. ესე იგი ნანის აქვს ობერტონები ფაში, რომელიც ალბათ შენ გამორჩეულად იცი. შესაძლოა რაც არ უნდა იმღეროს, ვიღაცამ ამას გამოარჩენ. ალბათ ეს არის ყველა მომღერლის პირველი ნომერ პირველი დიდი განძი. ეს არის ჩემი უფროსი შვილიშვილი დიმიტრი. საყარელი, ეს არის ალექსანდრე საყარელი, სანდრო. ამაყობთ, რომ ნანი ბრეკვაძე თქვენი დიდი ბებია. ამაყობთ, ხო? ნანი, მინდა რომ ჯამთელად იყო და კარგად იყო და ბედნიერი იყო, ესე ზოგადად არა. ჩვენთან ერთად, რომ ჩვენ შენ გაძლევდეთ სტიმულს, სიხარულს და რაც თავარია, კარგად ვიყოთ და ჯამთელად და ბედნიერად ერთად ყველა. ახალს არაფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ყველა დედას თავისი შვილი უყვარს. ყველაფერია ჩემთვის ეკა. მაგრამ ეკადან გამომდინარე ყველა საკ არავის არ ვანსხოვებ, იცოდეთ. განსხვავება, როდესაც არის ბავშვებს შორის, ეს არის დიდი უბედურება, მაგრამ ღერძი არის ეკა. ეკა. ვერავის ფერს ვერ ავიტან, ეკა ჯერჯერობით არც ერთ შვილებზე არ ამაკის, ბავშვები არიან და ჩემი ძლები და ჩემი ბიჭები, ლევანი და გოგიკო, იმათ ვერ ავიტან მე საყვედურს და რაღაცა რომ გავიგო, რომ რაღაცა ცუდი გააკეთეს. შეიძლება გული გამისკდეს, მაგრამ ეგ არის ღერძი, რომელიც შესანიშნავი დედა, შესანიშნავი ოჯახის ქალი, მაგრამ მინდა რომ რასაც აკეთებს, ისიც იყოს შესანიშნავი. ნატალია ვინ არის თქვენთვის? ნანი ჩემთვის არის ადამიანი, რომელთან ერთადაც
საკმაოდ ესე დიდ ასაკამდე, რომლის გვერდზეც ვიწექი და რომელთანაც განშორება ჩემთვის იყო ძალიან რთული და მძიმე, რომელიც როდესაც მიდიოდა საზღვარგარეთ მის ღამის პერანგს უნავდი და ცრემლებით სავსე ბალიშს ვატარებდი ღამეებს, ნუ ესეთ რაღაცა სევდიანი მომენტები იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ახლობელი ადამიანი. ყოველ საღამოს თან მითუმეტეს ჩვენთან სახლში სულ სტუმრიანობა იყო, სულ მისი მეგობრები იყვნენ ყოველ საღამოს ჩვენთან. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ეს ეგოისტურად არ მაინტერესებდა ვინ იყო ჩვენთან სახლში, ის უნდა მოსულიყო და ჩემთვის უნდა მოეყოლა ძილისწინ ზღაპარი. და ნანი მოდი. მალჩიკს პალჩიკ. და ნუ ბოლოს ამაზე თან ერთად ვიცინოდით, იმიტომ რომ ყოველ დღე ერთი და იგივე ზღაპარი უკვე წარმოუდგენელი იყო და ამიტომ თვითონ ძალიან იცინოდა და მეც, მაგრამ მაინც სიამოვნებდა და მინდოდა რომ ის ყოფილიყო ჩემს გვერდით. სადღაც 2 წლიდან 3 წლიდან მახსოვს ჩემი ლოგინი თეთრი ჯოხებიანი, როგორც აქვს თხომ პატარა ბავშვებს, აიდან ყოველთვის ხელი მქონდა გაყოფილი და ნანის ხელი მეჭირა. მაგრამ ესეთი რაღაცები მახსოვს და იმიტომ ყვები რომ უფრო კარგად მიგახვედროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის ნანი როგორც უბრალოდ ბებია და არა ვიღაცა ცნობილი პოპულარული ადამიანი. ნანი ყოველთვის მიუხედავად იმისა, რომ იგი გამოცდილია, ბევრად მეტი იცის ვიდრე მე, ზუსტად იცის სად როგორ, ხა ისე ცხოვრებისეულ რაღაცებზე რომ ვისაუბროთ, იცის სად რა ჩაიცვას, სად როგორი თქვა მაკიაჟი, მაგ მაინც მეკითხება სულ ყოველთვის დღემდე. ხა დღეს უკვე მე რაღაც სრულფასოვნად ვთვლი ჩემთავს და უკვე ასაკიც თქვა მაძლევს იმის საშუალებას, რომ თამამად რაღაც ვურჩიოს და სამის. მაგრამ ეს ხდებოდა სულ ესე. რაღაცა ყავად რომ მოიცნეს გაბრაზდება ან ეწყინება, მაგრამ იმდენად ხშირად ვეუბნები რომ არ ამგონია რამე განსაკუთრებული რეაქცია ქონდეს. ნანი იმდენად მაქსიმალისტია და იმდენად თვითონ თვითკრიტიკულია და თავისთავისგან ძალიან ბევრს მოითხოვს, რომ შესაბამისად იგივეს მოითხოვს ჩემგანაც და ეკასგანაც. ანუ იგი ვერ ეგუება, როდესაც რამე ჩვენ შემთხვევაში არის ესე არასრულფასოვნად, როგორც გარეგნობაში, როგორც ქცევაში, როგორც რაღაც ცხოვრებისეულ გადაწყვეტილებაში. ამიტომ იმდენად კრიტიკულია, რომ მან შეიძლება მე რაღაცა შეიძლება ვიღაცისთვის წვრილმანი იყოს, მაგრამ ჩემთვის ძალიან დიდ რაღაცებში იქონია დიდი კომპლექსი. ანუ ძალიან ობიექტურია. ნანის უსურებ ალბათ პირველ რიგში იმას, რაც თვითონ უნდა ყველაზე მეტად და რაზეც თვითონ ლოცულობს ყოველ დილას და საღამოს, რომ ჩვენ მისი ოჯახის წევრები და ის ადამიანები, ვინც მისთვის არის ძალიან ძვირფასი, ვიყოთ ჯანმრთელები, მოვიქცეთ ისე როგორც მას უნდა, რაც ცოტათი მე მგონი წარმოუდგენელია, მაგრამ ვეცდებით. მე ამას გისურვებ შენ და ასევე მინდა გისურვო სიმშვიდე და ისეთი სიბერე, ეს სიტყვა შენ არ გიხდება, მაგრამ მაინც ისეთი სიბერე, როგორიც შენ გინდა, მშვიდი, წყნარი და მხიარული. მიყვარხა შენი ნატალია. ნატალიაზე იცი როგორა ვარ, ძალიან დაწყნარებული ვარ. წყნარად ვარ და ძლიერად ვგრძობით, რომ ძალიან ძლიერი, ჩემზე და ეკაზე უფრო ძლიერია. ესეთი დაიბადა, ძალიან კარგად მუშაობს თავი. ცოტა ზედმეტათაც. ცოტა არ თუ არ დამიჯერა, არ შეიძლება. სამდენჯერ მითქვია, კაცო, ხო არც მე გავიარე ეს დრო და დამიჯერე თავისი საკ და ოღონ ძალიან ნიჭერია. მაპატიეთ ამას რო ამბობ, ამიტომ იმედი მაქვს რომ და არ მეშინია, აი რო გამოდის ზოგჯერ არ ხედავთ. არა, ვიცი რომ თავი მუშაობს მისი. იცოდეთ, ყოველი კონცერტი და ყველას ვეუბნები, თავი ჩართეთ სიმღერის დროს. უთაოდ სიმღერა არ შეიძლება. უნდა იაზრონო, აი რას აკეთებ, რას მღერი, რაზე მღერი, რა განცდები გაქვს, აი მაშინ არის სიმღერა ნამდვილი. თქვენ დღემდე ხელავთ? დედა გული გასკდომაზე, მაგა იურმალაში დაცრულიყავი, ამოვარნაზე მქონდა, როგორ აბა? არ არის სწორი. იცი ძალიან არა, არის ბევრი კონცერტი, სადაც ღელავ კი არა, ნერვიულობ რაზე, მოვეწონები თუ არა. არც სარასოდეს არ მქონია ის, რომ გავალე ხდრა საფრანგეთში, ხო, როგორ სულ გაგვირებული ვარ. მე ისიც მიმასხლეთ, ერთად მას მითხრით ადამიანმა. შენი ის რომ გავაკეთოთო.
რა გქვია კარიკატურა უნდა დავხატოთ შენი გაოცებული თვალები მართლა კარგად ვიმღერე მართლა აი ესე ვარცულ правда აი ესე მიწრა ძალიან ისეთმა კაცმა ადამიანმა და გამეცინა გავტონანი მოდით წარმოვიდგინოთ რა შეიძლება მოხდეს ზუსტად ერთი წლის შემდეგ პიაცაზე რომელიც იქნება დაგვირგვინება ნანი ბრეგვაძის 80 წლის იუბილე მე აი ხო წარმოვიდგინე რა იქნება ა თქვენ გაქვთ უკვე რამე იდეა რა შეიძლება იყოს განსხვავებული განსხვავებული ალბათ იქნება არც გვინდა ის თვითონ კონცერტის სტრუქტურა აი ეს როგორ მივაწოდებთ რაღაცას აი ეს უნდა ჩასაფიქრებელია ის კი არა რომ დავდგე და სოლო კონცერტი მიეცე რა უნდა ვთქვა ახლა ახალი არაფერი მაგრამ რაღაცა უნდა იყოს ფორმა კონცერტის რომელიც მიიღებს მაყურებელი და გარდა არავით არის გადარეულობები და რაღაცა. ჩვენ ხო ჩაულებრივი ადამიანები ვართ. თან ცოტა ისეთი სიტუაცია არ უნდა გადავაჭარბოთ არაფერს, რომ გაღიზიანებაც არ იყოს ადამიანებს, მაგრამ თუ ეს ჩაირთება მარტო საქართველოსით არა, ალბათ ძალიან დიდი მასშტაბით. და თუ რაღაცა ისეთი არ გამოვა, მე ბოდიშ მოვხდი ყოველას, რომ აი ვაწყენინე ვიღაცას, აი ესე არ უნდა იყოს. მე გული და სულით მინდა, რომ ისე მინდა, რომ კარგად ვიყო, ძალიან მეშინი ერთ წელიწადში ღმერთმა დამიფაროს, რამე მომივიდეს, მაგრამ ხმაზე უნდა ვიყო აუცილებლად. ჩემი როლი ეს არის, უნდა ვიმღერო. და ვიმღერებ ალბათ ესე. მე დარწმუნებული ვარ ის, რასაც გეგმავს არტ პალასი. ფათნებოდა ქალბატონებო მომავალ წელს პიაცაზე ნანი ბრეგვაძის 80 წლის იუბილე და სიმბოლურია ეს გადაცემა არის ამ სეზონის დასასრული და სავარაუდოდ მომავალ წელს ასევე ჩვენ დავასრულებთ ნანი ბრეგვაძის საიუბილეო კონცერტი რომელიც ისე მე თუ უფლებას მომცემენ ზოგჯერ ვიმღერებთ რომ ჭირდება აუცილებლად უნდა იმღეროთ იმიტომ რომ ძალიან მონატრებულები ვართ და რასაც თქვენ ყვებოდით აი სიღრმე და ის რაც მოდის თქვენგან ეს ძალიან ნიშნულა ძალიან გვიყვარს. ქალტონანი, მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ. რა გითხრათ? ვერ ვიქნები ორიგინალური, არ გამომდის სადღეგრძელოები, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანისთვის, ძალიან ბევრი ქალბატონისთვის ჩვენს ქვეყანაში და სხვა ქვეყნებში, სადაც თქვენ გიცნობთ, თქვენ ხართ უზარმაზარი სტიმული. უბრალოდ თქვენ რომ შემოგხედათ, ჯერ სულ არაფერი გინდა რომ რაღაც აი მიბაძო და ესე გამოიყურებოდა. და მე რაც თქვენ შეძელი ძალიან ბევრმა ვერ შეძლო. მე მინდა გისურვოთ თქვენ ჯერ ერთი წარმატებული აი ეს პროექტი, რომელიც არ პალასის იგეგმება მომავალ წელს და მინდა გისურვოთ კიდევ უფრო მეტი აი ესეთი პროექტები ექსპერიმენტული. თუ მაცლის ცხოვრება შეიძლება არ ვიცი რა ძნამეტანი გამოვა, მაგრამ მე დიდ მადლობას მოვახსენებ ცოტაშორის პირველ რიგში არტ პალას, რომელიც ასე ჩაერთო. ამიტომ მე წარმოდგენაც არ გქონდა, არც სურვილი მქონდა, რომ ყველასთვის მეთქვა, რომ მაინც ქალი ვარ და მაინც რამდენი წისა არ მსიამოვნებს რა გქონდა. თქვათ, ხალბატონო, მაგრამ ეს არის უცი ხო ყველას მოვატყუებდის უკვეს რამდენი წისა და ეხლა დამირეკეს და მითხრეს იმიდან რა ქვია ბელორუსიიდან მე მგონია რომ არ ვიცი თუ ვეღარ გავიგეთ რა რომელ წელს ხარ დაბადებული 36-ში თუ 38-ში მე ოთხარი სულ ტყუოდი მაგრამ ეხლა აღარ მეშინია მისი 36 რა გამაგა პირიქით გაოცება მირჩევნია რომ გაოცა უ 80 წლის ამიტომ თავარია ვიყო ახალგაზრდა ახალგაზრდული შინაგანად და მინდოდეს სიცოცხლე და მიხაროდეს ყველაფერი დიდი მადლობა თქვენ და დიდი მადლობა ყველა ადამიანებს, ვინ ჩემს გვერდით არიან დღეს. მადლობელი ვარ. მოიცავთ ნანი ბრეგვაძეს დღეს დაბადებით დღეს და ველოდებით მომავალ წელს. გილოცავს კიდევ. მადლობა. რიზიკო გიგინეიშვილი რომ არის ამ დაბადების დღეზე. იცი რა ქვია ამას? იუბილეს დაანონსების საღამო. მომავალ წელს 80 წლის გახდება ხალხთან ნანი და პიაცაზე რომ იქნება იუბილე ამის დაანონსების 80-ის წარმოიდგინე. მე ნანი მგონია არ ვიცი 40-ის
რეზიკო მთელი შენი ბავშვობა არის ნანი, იმიტომ რომ დედა იყო უახლოესი მეგობარი და აი ამ სიმღერებში ეს ყველაფერი გადიოდა, ხო, შენი ბავშვობა. ესე დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მართლაც მეამაყება რომ ნანი არის ჩემი ძალიან ახლო ადამიანი და მე მისგან ვსწავლობ. თუ მაგალითად არჩეულებრივი ადამიანი და როგორ ის ურთიერთობს მაგალითად სხვა ხალხთან. ძალიან საინტერესოა. მისგან ბევრს ვსწავლობ. პრინციპში შენ როცა წიღებდი სიყვარული აქცენტით ამ ფილმს, ნუ ეჭვაქვს რომ ძალიან არ გაგჭირვებია ქალბატონი ნანის დათანხმება იმ სცენაზე, ხო? აი რისი რა იყო ეს კადრი შენთვის, სადაც ნანი და ბუბა არიან ცოლთან? თემი აზრით რო გავა დრო რამოდენიმე ხნის მერე ეს დარჩება როგორც ისტორიული კადრები. ის დრო რომელიც მათთან ერთად გავატარე გადასაღებ მოედანზე ეს ჩემთვის იყო ძალიან სასიამოვნო და ისეთი რა ქვია და დიდი სიამოვნე მივიღეთ მე და ჩემმა ჯგუფმა და მადლობელი ვარო ნანიც დაგვთანხმდა და მობძანდა და ძალიან ლამაზი იყო და სხვა შორის კარგათაც იმღერა ჩვენ ახალგაზრდა მსახიობმა ნანისთან ერთად. და ეს მისთვისაც დიდი პატივი იყო, რადგანაც მისი ბაბუა ალეგე ფრომოვი, გადასარევით ლეგენდარული მსახიობი, ერთ-ერთი დამაარსებელი სავრიმენიკის თეატრის, მისი შვილიშვილი ნანისთან მღეროდა და ესეც რაღაც სიმბოლო იყო რა. ნანის უსურვებ რო იყოს ჯამრთელი და დიდი ხანი იყოს ჩვენთან ერთად და მე ვიქნები ძალიან გახარებული, იმიტომ რომ ყველა ნანისთან შეხვედრა ჩემთვის არის დიდი დღესასწაული. მისი ძალიან დიდი თაყვანისმცემელი ვარ. ფუფა გოგლიძე, ესე იგი როგორც იქნა ჩვენი ინტერვიუ შედგა. ფუფა გახლავთ ეკა მამალაძის რძალი, ნანის რა გამოდიხო? ნანის რძალი. ნანის რძალი. ხო და აი მომიყევი როგორია ნანი, როგორც დედამთილის დედა. ნანი არის როგორც დედამთილი, როგორც ბებია, რა ვიცი, ნანი არის ჩვენი ყველაფერი. ჩემი შვილისთვის არის ნანი, აი მართლა რაღაცა ნათელი წერტილი და არა მარტო ჩემი შვილისთვის, ყველასთვის ჩვენთვის. ეს რა ვიცი, ნანის დაბადების დღეა და რა ვიცი, ჩემთვის არ არის ნანი, ჩემი არც დედამთილი, არც მისი მე რაღაცა რძალი ვარ. ნანის მე ვიცნობ ბავშვობიდან და ნანი არის აი, არ ვიცი, ნანის აქვს ყველაფერი, ჩემი გადმოსახედიდან ყველაფერი და მე მგონი ბევრი დამეთანხმება. მხოლოდ და მხოლოდ შემიძლია რომ უსურო ალბათ ჯამრთელობა და აი ძალიან დიდ ხანს სიცოცხლე. ნეგია არტ პალასის სულის ჩამდგმელი დამფუძნებელი და მე ძალიან მიხარებად მეგია რომ ჩვენის გზები კვლავ გადაიკვეთა. თანუ გადაიკვეთა ახლა კიდევ ერთ ეს მასშტაბურ ამბავზე, რასაც ქვია ნანი ბრეგვაძის 80 წლის იუბილე, რომელსაც იწყებს მზადებას არტ პალასი. პრინციპში დღევანდელი დღე არის ის რომ განოცხადოთ ოფიციალურად რომ არტ პალასი იწყებს მზადებას დიდი იუბილესთვის. Ну, это имазе лапараки, ალბათ ზედმეტი აქ ალბათონიანი როგორ მოვლენაა და ალბათონიანი იყოს მთელ საქართველოს და ამიტომ ფიქრობ, რომ უბრალოდ არ ყველას ჩაუდგა სათავეში ამ ინიციატივას, თორე ალბათ მთელი საქართველო დაიწყებს სამზადის ცოტა მოგვიანებით იმისთვის, რომ მაქსიმალურად ყველა რაღაც თბილის სიტყვით მაინც მოეფეროს და ვისაც რა შეუძლია ისე მიაგოს პატივი ალბათონიანის და აი დღევანდელი დღე მე მინდა დიდი მადლობა უთხრა შატომერეს ხელმძღვანელობას, სადაც ახლა ვიმყოფებით, ჩვენ მოახერხეთ რომ გავიწაცეთ, გამოვიწაცეთ აქეთ ნანი და ეს ძალიან გეწინააღმდეგებოდა და ყველას გეწინააღმდეგებოდა, მაგრამ მაინც შედგა ეს აღამო. შედგა ეს აღამო, მოახერხა. წინასწარ შემიძლია გითხრათ ის რომ 21 ივლისს თელ საქართველოს ვისაც დაიწევს ის მოედანი პიაცაზე ბათუმში დაველოდებით, სადაც იქნება გრანდიოზული კონცერტი. წარმატებს გისურვებთ არტ პალასს როგორც ყოველთვის. ძალიან საუკეთესო პროექტებით ხართ წარმოდგენილი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა.